გამარჯობათ, ამ ვიდეოში წამოვიგებთ ეს ძალიან კარგი ანტივირუსის Avast-ის ახალი და განახლებული ვერსია. ნუ მის გამოსაწერად საჭირო შევიდეთ მის ოფიციალურ ვებგვერდზე და ნუ დავაჭიროთ პრეიდი გზა რუსკი. ნუ გამოვიდეთ აქ სამ გადმოწერის ვესთა სამ ნუ Avast-ის სხვადასხვა ვერსიას, ანუ ეს არის Avast Free ანტივირუსი, ანუ ეს არის უფასო ანტივირუსი, Avast Internet Security და Avast Premier. ნუ რა თქმა უნდა, უფასოს გამოწერა ჩვენ შეგვიძლია ნუ 34-იანიც არ არის, ეს მუდმივია და ნუ რაღაც ფუნქციები შესაძლებელი გვაქვს, როგორც ხედავთ, ნუ ამასთან შედარებით, ნუ ეს მეორეს გამოწერაც შეგვიძლია, მაგრამ არის 34-იანი ვერსია და ნუ მესამე უკვე არის ძალიან კარგი და ნუ აქვს ყველა ფუნქცია როგორც ხედავთ. ნუ მოკლედ ჯობია რომ კომპიუტერი არ ვაწვალოთ და გადმოიწეროთ კარგი და იყოს 34-იანი და იმუშაოს კარგად და ნუ დავაჭიროთ скачать. დავალოდებით რამოდენიმე წამი, რის შემდეგაც დაიწყება მისი გადმოწერა. ამ შემთხვევაში მე უკვე გადმოწერილი მაქვს და აღარ გადმოვიწერ და დავიწყებ მის ინსტალაციას. საინსტალაციო პაკეტი ეს გამოიყურება და დავიწყოთ ინსტალაცია. ნუ აქ გვეუბნება რომ თუ თქვენ გაქვთ აქტივაც, ანუ აქტივაცია, შემოიჩნეთ პირველი, ნუ ამ შემთხვევაში არ მინდა და გამოვიყენებ 24-იან ლიცენზიას და ავიბრეთ თან უკან. დავალოდებით. ნუ თუ თქვენ რა თქმა უნდა იშოვით მის კრეკს ან product keys, ანუ სერიულ კოდს, შეგიძლია გამოიყენოთ პირველი ბრძანება. ინსტალაცია უკვე მორჩა და გამოვიტანე როგორც ხედავთ Avast Safe Zone და Avast Premier. მოდი ეს საინსტალაციო აღარ გვჭირდება და გავხსნათ. ეს არ გვინდა. მოკლედ, ნუ როგორც ხედავთ, უკვე ჩაიწერა Avast-ი, მისი დიზაინი ისე გამოიყურება, ნუ ეს გვიწერს აქ გვაქვს 30-იანი ვერსია. მოკლედ დიზაინში რაღაცა დახვეწები არის წინასთან შედარებით. ინსტრუმენტი, სკანირობას, ნუ სკანირება აქედან ხდება, დავაჭერთ და ერთ წამით, ხო აი დაიწყო როგორც ხედავთ, სკანირება, ნუ C დისკიდან და ნუ აქ დავალოდებით პროცენტებს. ნუ მოკლედ რა, ვიდეო დასრულებულია. ამის გამოწერის ლინკს მოვაყოლებ აღწერაში, ანუ Avast-ის და თქვენ შეგიძლიათ გადმოიწეროთ ეს ანტივირუსი. ნუ მოკლედ ვიდეო მე დასრულებულია. დიდი მადლობა ყურებისათვის, გამოიწერეთ ჩემი არხი, ასევე გვესწრუნეთ ჩვენს ვებგვერდზე და მოკლედ ვიდეო დასრულებულია. ნახვამდის.